ნატოს კვირეულის ფარგლებში თელავის საჯარო სკოლებს შორის მინი ფეხბურთში ტურნირი გაიმართა. შეჯიბრი, რომელშიც ქალაქის 7 საჯარო სკოლა მონაწილეობდა, მეხუთე საჯარო სკოლის გამარჯვებით დასრულდა. თამაშები დაძაბულ რეჟიმში მიმდინარეობდა. ფინალში ერთმანეთს ქალაქ თელავის მეოთხე და მეხუთე საჯარო სკოლები დაუპირისპირდნენ. ორივე ფინალისტ გუნდს გადაეცათ მედლები, გამარჯვებულ გუნდს კი სპეციალური თასი და ფეხბურთის ბურთი. როგორც ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის კახეთის რეგიონის კოორდინატორი ერეკლე როსებიშვილი ჩვენთან საუბარში აცხადებს, მიმდინარე კვირას ნატოს კვირეულის ფარგლებში ღონისძიებები კიდევ იგეგმება. საქართველოში ნატოს კვირეული 4 აპრილს დაიწყო და 19 აპრილს დასრულდება. ნეავი არ ველოდებოდი, მაგრამ ბიჭებმა ბოლომდე ვიბრძოლეთ და მივახციეთ ამ გამარჯვებას. არ იყო ძალიან იგეთი რთული, მაგრამ პირველ ადგილზე ვიდეო ერთმანეთს, მაგრამ მაინც ყოფილები ვართ მე ადგილის და ყოფილდებით. დღეს ჩატარდა თელავის საჯარო სკოლებს შორის ჩემპიონატი მინი ფეხბურთში. ხვალ მომდევნო დღეებშიც დაგეგმილი არის მრავალი ღონისძიება, დაგეგმილი არის 9 აპრილის ნატო საქართველოს ურთიერთობების ამსახველი ფოტომასალის გამოფენა, დაგეგმილი არის შეხვედრები ახალგაზრდული საკრებულოს წარმომადგენლებთან, ნატოს კვირეული კახეთში ნაყოფიერად მიმდინარეობს.